ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ბევრი ფიქრის შემდეგ მოვიფიქრეთ, რომ წავიდეთ ქარელისკენ, იქ ესეთი ცნობილი ხეობაა, ძამას ხეობას ეძახიან და აბა წავიდეთ. ეხლა მეგობრებო, წყლის დასალევად გავჩერდით და ისეთი მაგარი სიცხეა, 33 გრადუსია უკვე, ჯერ დილა არის და დღეს გამოცხადებული არის 36 გრადუსი და არ ვიცი რავი როგორ დაცხება და რამ ხელა როგორ გაუძლებს, არ ვიცი მე. იმედია რომ იქით სადაც მივდივართ ხეობა მაინც მდინარეც იქნება ალბათ და ალბათ ეგრილება, თორე აი ახლა გავდივართ უკვე გორდა. აქ არის გაუსაცლისი სიცხე. Thank you.
ახლა მოგიყვებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო ჩვენ ამბავს. ხო წამოვედით ქარელში, ძამას ხეობაში. ესე იგი, იქამდე ავედით, სადამდეც ტრასა იყო დაგებული. იმის იქით უკვე, ნუ ბოლომდე ავედით, რომ დინარი სათავე სადაც იწყება. რომ გითხრათ, ადგილი ვერ ავნახეთ. იმდენი დამსვენებელია, იმდენი ხალხია, სადაც ცოტა ისეთი ადგილია, რომ აი ვაკი ადგილია, რომ შეგიძლია რომ გაშალო და დაისვენო დაჯდე ბავშვებთან ერთად. დამდინარეც იყო. აი ესეთი ადგილები სულ დაკავებულია. ან უნდა წამოხვიდე ძალიან ადრე. აქ რომ მოდიხარ, უნდა წამოხვიდე 8 საათზე რო იტყვიან. რო ადგილი იპოვო და მანქანებს ხედავდით რომ ეძებდნენ ადგილებს, ამოდიონენ ბოლომდე და ვერ იპოვი. სულ ყველგან არის ხალხის ტურისტია იმდენი. აქეთ არის სულ მონასტრები და ეკლესიები და ტურისტია ძალიან ბევრი და დამთვარიელებელი ათვარიელებდნენ ეკლესიებს, მონასტრებს, ხედავდით როგორ გადადიოდნენ და ათვარიელებდნენ, უგზასაც ვიღებთ და ალბათ გზაშიც ცოტ-ცოტა გამოჩდება. ეხლა გაჩვენებთ, სადაც გავჩედით, ჩემო ძვირფასებო, უბრალოდ საჭმელი შევჭამეთ. აქ არ არის ისეთი ადგილი, რომ აი დაჯდე და მთელი დღე ან დაისვენო რაღაცა, უბრალოდ შევჭედით, სადაც ესეთი ადგილებია, აბსოლუტურად ყველა დაკავებულია. ეხლა ნენელა გვინდა რომ უკან წავიდეთ და იქნებ რამე, ან უკვე განთავისუფლებული იყოს ადგილი. უბრალოდ ძალიან მოგშვიდა და ეხლა ჩრდილი ვნახეთ უბრალოდ და შევჩედით, გაჩვენებთ სადაც ავარ გაჩერებულები ჩემო ძვირფასებო. ეხლა გვინდა რომ წავიდეთ უკან და თუ სადმე რამე ადგილი ან განთავისუფდა ან რაღაცა ვნახეთ ისეთი რომ საზამთრო მაინც გავჭრათ და ცოტა ხანი ბავშვებმა რომ დაისვენონ. აი ესეთი ამბებია ჩვენსკენ. ეხლა გაჩვენებთ სადაც ავართ. აი ესეთი ადგილია მეგობრებო. არ არის ისეთი სიტუაცია, რომ აქვე არის გზა, აი აქვე გადის გზა. ნუ ლამაზი ადგილია, განალამაზი ადგილი არ არის, ნახეთ. ლამაზია, მთებშია ძალიან. ბოლომდე ამოვედით ფაქტიურად, რა აი აქ რაღაცებია წელი. გაჩვენებთ საბერიო. აი აქამდე ვარ თამოსული, ნახეთ. ჩვენი მანქანა. აი ესეთი სიტუაციებია. აქ მდინარე. აი იქითაც მონასტერია. ხედავთ, აი დროშა რო არის. აი მანდეთაც რაღაცა აწერესა. მიცხა. ვერა ხედავ, ცოტა შორია და ვერა ხედავ. ერთი სიტყვით, აი ესეთი სიტუაცია არის, აი ესეთ ადგილას გავჩედით, მაგრამ არ არის ისეთი ადგილი, სადაც შეგიძლია რომ ბავშვები ყავდეს ცოტა ხანი და დაისვენო. ერთი სიტყვით ვაპირებთ ახლა რომ უკან წავიდეთ. ახლა გვინდა რომ ავიდეთ ჩემო ძვირფასებო კინწვისის ეკლესიაში. აი ესეთი მონასტერი ხო გია? მონასტერი არის კინწვისისა და გვინდა რომ იქ ავიდეთ. აბა ნახოთ, ერთი არა, მეც არა ყოფილვარ არასდროს. აი ძვირფასებო, ამოვედით. წამოდიეთ იქ. იქითაც გადავიღოთ. ესეთი ულამაზეს ადგილზე არის. ჩვენ უნდა ვიყოთ მარტო. მამაცამო. მოდი მათი აქედან გადავიხედოთ. დედა რა ლამაზი ადგილია. ვერ ვიხედე. წამო. ერთად გადავიხედოთ. აი. ყურიოდე.
გამარჯობთ. ო, ნახოთ მე წყალი. აქ წყალი მოდის. წამოდა გალი. სადედი? იქა მე. ხელდავიბანო მოდი დაგალეინ ხელს დაგალე. აქედან მოდი. და. აა, ლოტიკი. ხო, მე ისა. იქოს ხმე мама მოიტანოს. წამოვა იქაც გადავიხოთ. ნახე რა ლამაზი. მოიტანოთ ხელი. აი ეს ჩავი. ო, მე როგორი სილამაზია, ღმერთო ტყეში არის მონასტერი. ეკლესია მონასტერი. არის ტყეში. ძალიან ლამაზი ადგილია. ა, мама გვიპოვის კაცო, ნუ ნერვი. ხო, ტუალეტი გინდა? არა. აი, წამა იმ ლამაზზე. მათე მოგწონს რა, ძალიან ლამაზად გიზიადე. აბა. ვაი, მი პატალო ბიკიკა. ეს რაში? არა. მოგეწონა? მინდა შემოვა. არა, წამოქოვითაც არის ჩასასვლელი, დედი. მამა. მოიწვია. ნახე. აა, თუ გამოდი იქიდან. აი, მოდი, ჩავიდე. და ისა გამოატარე, აბა. მოდი, აბა, აქეთკენ გავითით. მოიწვია. ნუ გაშინია. წავა ეგა თავის. დედა. რა? ხო, იყავი აქ ამ დინარი ჩამოდის და გადავიო. და მაშინია. ადი, ხო. ხელი. მოიტა. მოდი ჩავი. აგერი კამ თავდება მათე ეს გზა ეხლა და აღარ წავიდეთ დედი. ხა? აღარ წავიდეთ. ხა? აგე სადამ თავდება, ხედა დედი? ბოლოში ფაცხასავით არის? იქ ვიღაც ვიღაცები არიან დიდი. არა, იქ აღარ გვინდა წასვლა. გიგულო, შაყარელო. ნუ შაყარელო. ნახეთ როგორ ულამაზეს ადგილას არის ეს მონასტერი, მართლა ძალიან ლამაზია. ნახე როგორ არის დედა. საით. ეხლა ეს რამდენი წლის არის? აი ესეთი ფესვები. რამდენი წლის ხეა რომ ესეთი ფესვი აქვს? აი ეს არის მთავარი ეკლესია, ალბათ ყველაზე ძველი აშენებული ეს არის ამ კომპლექსში. შენობასაც ეტყობა თვითონ რომ დიდი ეკლესია და იქითაც რა ჩანს, მგონი კიდე ერთი ეკლესია. ერთი შემოსასვლელში იყო. პატარა, ეს არის ყველაზე დიდი. და მე მგონი იქაც აჩანს და იმასაც გაჩვენებთ. გამოდის რა სამი ეკლესია.
ამ მონასტრის ტერიტორიას. ხედავთ. იქით პატარა ეკლესია. არნიშინო. ეგეც მესამე. ანარაკაცია ყველაფერი ეგ არა. აი. ა გია მეოთხეც არის. ესა მეოთხეც არის. ალბათ მეოთხეც არის. ეხლა მეგობრებო, ეხლა გაჩვენებთ რა ძალიან ლამაზი ადგილი ვიპოვეთ. წამოვედით უკვე ყინჭვისის ეკლესია მონასტერიდან და აი გაჩვენეთ, ეს არის ქარელი. ძალიან მომწონს. ძალიან ყუდროა, ნახეთ. აი ზუსტად საპიკნიკი ადგილი არის. აი სისუფთავე და ძალიან ლამაზი ადგილია. ძალიან მომწონს. ყუდრო, ჩდილია. აი ნახეთ. აქო ჩამოდის მტკვარი. და ეხლა ბავშვებს უნდათ თევზაობა. ანკესები აქ წამოღებული ნიგას დამათეს და უნდათ რომ ითევზაონ. აი ესეთი ძალიან ლამაზ ადგილს მოვაგენით მეგობრებო ქარელში. იმხელა ძამას ხეობაში ვერ ვიპოვეთ ადგილი და ქარელში ულამაზესი ადგილია. აი ეს ხერხი თავსაც მიდევს ნახეთ. წავალ ერთი მე წავალ ერთ სოცტი გაჭაპო. ხაჭაპო როგორ უნდა დავა მაგრამ შეიძლება მომეს. ოღონდ ესე ვისვენებდი და უსვათ მომაწერა. მოდი გადავიღებ მეთქი და ვაფიქსირო. თავი როგორ მიდევს საზამთროზე. ой ты мило ты мило ძალიან კარგი ადგილია. ძალიან ამაზე ადგილია 7 წნარი. გამოწოს. ძამას ხეობაში ბოლოში რო ავედით მეგობრებო დამავიწყდა რომ მეთქვა წვა. იქ 400 უნდა ვითევზაო, სწორედ მე და იქ იყო მჟავე წყალი ჩამოდიოდა. დერამ სიემ ეიგიდა. ეს რა მენიქა? ესე იგი ბორჯომშიც დავლიე მჟავე წყალი, ბაკურიანშიც დავლიე, მაგრამ ესეთი წყალი, ესეთი გაზიანი არ დამილევია. ესე ქარელში, ქარელისკენ ძამას ხეობაში ყველაზე გემრიელი მჟავე წყალი, გაზიანი წყალი ჩამოდის ძალიან, მაგრამ მომწონა. მათე აბა აქეთ გამოიხ. აბა ერთი დავჭათ როგორ გამოგვადგება ჩემი ბალიში. თავი მე და წეღან. ხო გადავალ. ბუიტანი კანი. ამოდი. უნდა ის გადავალ, რაზეც უნდა დავჭათ. ეს ხალი ეკონომიას არ არის. აბა, ისინი ჩავყაროთ იმაში, ოქია პარკში. ცელოფანში კი. აუ, რა საიდან მოიგონ?
კარგია? კარგი ჩა. კაც. დაიტკაც უნდა კიდე. კაც. აა. როგორ წითელ გამოდგა. ჩემები ეწამიღეთ. ჩატანოთ. ნეშში დაჭერიბა. დიახ, ერთი ცალი ჩადებ ცელოფანში, იმიტომ რომ სულა ვერ შევჭამთ მაინც. ხელს გიშლის, გაიგე? და მაგიტომ გეუბნები. ცელოფანში მინდა შევჭამთ. მათე! აურა, რა მათე? მათე ჩემო საყვარელო, მათე. მათე ჩემო საყვარელო. აბა, ადი გამოიხედე მანდედან. ჩიტა! მოდი, ამოძერი. გამოიჭიტე, აბა. მათე მამუყოს თავი ახლა. ჩიტა! ჩემი ლამაზიო, მომეხელი ამოგიყვანო. მოდი, აქ უნდა ამოგიყვანო. არა, მე თვითონ. მოდი, ხელი მოკიდო, მოგეხმარო, ვერ ამოხვალისე და აქ დადეთ მერე. მერე აქედან უნდა ჩამოგახტუნო. მოდი. მიდი ხო აბა. მათე ჩემო, ხო ხედავ ვერ ამოდიხარ ახლა. მომე ხელი დე, ვერ ამოხვალ. ვერა ჩაცურდები, მომე. მომკიდე ხელი, ამო აბა. ამოდი. ფეხი მოკიდე. ამოდი. ვერა. დაიც, მადედან ამოქსო. აი ჩემი მათუნა. მომეხელი, ჩამოგახტუნო ახლა. 1 2 და ოპა, ჩამოხტა ჩემი ბიჭი, გადმოხტა. მინდა. კიდე გინდა? ვარი კაროსელა. ამო აღარ გინდა, ჰა? უბრალოდ გამოიჭრიტე, აბა. მათუნა. აბა. სადა ხარდე? აქვა. აი ასე. კომფორტულად მოვეწყეთ, რო იტყვია. კომფორტულად მოვეწყეთ. მინდა ჩემი ძაობა. რაგინდა? როგორი ცეკვე? მითხარი როგორი ცეკვე? არა, სალბეთკი ვაიღე მაგ. ხო. სალბეთს დაუჭერ. წავედით ახლა. ბავშვმა უნდა ითევზაონ. ო, ჩემი მოთევზავე ბიჭები, დედა, აკესებით მიდია. მათე, შროლენიკა ერთი. უფ. ვისროლეთ ანკესი და ველოდებით თევს. დაიწე ვით, ა, თუ მოგარწევ. შიგუნა ჩაიძიროს ეს ფერადი რაც არის? არ უნდა ჩაიძიროს, შიგუნა ტივტივებს. ხო და ხო ტივტივებს აგი. აუ, დავიღალე რა. ბიჭო, რო გაისვი მაგნე იმას ანკეს. ოფს მათე ბიჭი, როგორ ათევზაობს? ამაგარი ბიჭია, მაგრამ თევზს ვერ იჭერს. თევზაობს, მაგრამ თევზს ვერ იჭერს. ჰა? მოვიდა დედი. აი, მე აბა მოსწიე ცოტა. ბიდი.
თევზი კონდეზე და კონიკი. მართლა გეუბნები? გეუბნები. არა, ძულ სამოგლიჯა ბავშვმა. აი, აი, აი. რაფერი აღარ უღანია. მიდი, მიდი, მამიკო, მიდი. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი დღე. უკვე 10-ის ნახევარია, მოსაღამოვდა ჩემო ძვირფასებო. რო შევაფასოთ, ძალიან კარგი დღე იყო. ძალიან მოგვეწონას უყელას. ძამას ხეობაში წეღარო გიყვებოდით, კი ცოტა გავწვალდით, რომ ადგილი ვერ ავნახეთ, მაგრამ კაი ის იყო. ავედით, გადმოდიოდა იქ მჟავე წყალი, გაზიანი და მე უკვე ბორჯომშიც დავლიე, სურამშიც. გაზიანი წყალი და აქ როგორც მომეწონა, ეგრეთი გემრიელი არც ერთი რო იყიდება ხომი, აი არ ჩამოუვარდებოდა იმ ბორჯომს. კიდე მე რო წამოვედით ყინწვისის ეკლესია მონასტრები მომეწონა ძალიან. ძალიან მომეწონა, ულამაზესი ადგილია და მეორეთაც დიდი სიამოვნებით წამოვიდოდი. მერე აქ ნახეთ ესეთი ადგილი, წაგანაც და გათვალიერებინათ, სადაც გავჩერდით უკვე ქარელში. ბავშვებმა თევზი ვერ დაიჭირეს, რა თქმა უნდა ახლა, მაგრამ კარგად გაერთვნენ. აქ კაცი თევზაობდა და იმან გითხრა, რომ ესე პურით ვერ დაიჭერთო, სპეციალური თურმე მატლები იყიდება, რომელიც ანკეს უნდა წამოაცვა და იმითი იჭერენ თურმე. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი დღე, ჩემო ძვირფასებო. და ახლა უკვე მანქანაც გამოვაყენეთ, მივდივართ. ასე დაგემშვიდობებით მე. მიყვარხართ ძალიან და დროებით. გამიჩერეთ, გამიჩერეთ. აღარ მიჩერებ. მათე გამიჩერეთ ბაქანა, ამ სიბლერეში ნუ დამტოვეთ. დახედე მათე როგორ აქეზეს მამამისა, წადი წადიო დავტოვოთ დედაო. აი ესე მხიარულად დაზრულდა ჩვენი გამიჩერეს.